Hey squad, დღეს არის ძალიან მაგარი დღე, რადგან დღეს პირველად საქართველოს ისტორიაში გვაქვს შანსი გავიდეთ ევროპის ჩემპიონატზე. დღეს ვეთამაშებით ჩრდილოეთ მაკედონიას და მათთან გამარჯვების შემთხვევაში გადავდივართ იქ. Sadgat, robuurep kholme. Zalian bevri gzavtsade, imisatsus ro mokhvedriliqavi mets tkensavit, ai am stadionze, tumsa ushedegod, ar vitsi, vetsade akreditatsia amigo da ureke megobrebs, mivtsere akhloblebs, zemot vetsade darekvas da asashemdeg, magram ar gamovida, radgan usaptkhovebis tsesebi amas gulisqmos. Shesabamisat gadavtsqite chemeburat, ramenairat, mainits momezebna haki da sored es nakhet tken videos aghtserashi, momezebna rame gza, rom ai ik დინამოზე ჩვენ საამაყო სტადიონზე მოხვედრილიყავი და ის ეფექტი რამენაირად მაინც შემენარჩუნებინა, რომელსაც ქვია იქ ადგილზე სტადიონზე ყოფნა, სუფთა ჰაერი, დიდი ჟრიამული და ახლოდან რაღაცების ყურება. აი ამ დრონის საშუალებით. ეს გახლავთ DJI Matrix 300, რომლის ტექნიკურ მონაცემებზე საუბრითას თავს არ შეგაწყენთ, იმიტომ რომ დღეს სხვა დღეა, თუმცა უნდა გითხრათ, რომ ძალიან მაგარი, ძალიან მონსტრი ვინმეა და რაც ყველაზე მთავარია, აქვს უმაგრესი კამერა. კამერას აქვს შესაძლებლობა პარალელურად გადაიღოს 3 ფაილი და ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ლინზა, რომელიც არის მასში მოთავსებული, ნიშნავს 200x ზუმს. შესაბამისად, ამ ყველაფერს ემატება ისიც, რომ თელს ქალაქს გვაქვს შეზღუდვა 10 საათის მერე არ შეგვიძლია გარეთ გადაადგილება, ამიტომ ახლოს მისვლაც კი არ შემიძლია, ასე ვთქვა, სტადიონთან და იქიდან ჩვეულებრივი დრონის აფრენით. შესაბამისად, გადავწყვიტე ჩვენივე ოფისში ჩე დღეს თელი დღე აი ამ თამაშის გამო და დაწმუნებული ვარ რომ გავიმარჯვებთ. სხვა ვერსია ტექსტისაც არ მაქვს მოფიქრებული და არც სათაურის და არც არაფრის. შესაბამისად გადავწყვიტე რომ დავრჩი აქ ოფისში, ოფისის უკან გადავძვრეთ, გადავიტანოთ დრონი, აუფრინდეთ და დავაპრიცელოთ პირდაპირ მოწინააღმდეგის კარში. და იმ შემთხვევაში თუ ესე ჩვენსავით, ჩვენი ყველა ფეხბურთელი მაქსიმალურად ეცდება რომ დააპრიცელოს მოწინააღმდეგის კარში და თუ მოვიგებთ, ვდებ პირობას დღესაც დავწერე კომუნიტიში, როგორც კი კორონა ჩაივლის, თქვენთან ერთად დინამო სტადიონზე, აი ამ უმაგრეს სტადიონზე გადავიღებ ვიდეოს. ერთ-ერთი ჩემი სტუმარი და კიდევ ორი ადამიანი ვერ თამაშობს დღეს სტადიონზე, თუმცა დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს, რომ აუცილებლად გავიმარჯვებთ და მაინც გადავალთ და მე იქაჩვენებენ კლას. სულ რამდენიმე წუთი რჩება უკვე დაწყებამდე, დაახლოებით 7 წუთი, ამიტომ ეხა თქვენთან ერთად ავიღებ აი ამ ვაჟ ბატონს, გავალ გარეთ და ერთად ვნახოთ იქ ლაივში რა მოხდება. წავიდა. ესეც ასე მზად ვართ, სეტი მოვაწყეთ მე და შაკომ, განათება დრონი, ეხა ჩავხტოთ, დავიწყოთ თამაშის ყურება. ძალიან დაძაბული მატჩი არის, უკვე ძალიან დაძაბულია, ამიტომ უნდა ვიჩქაროთ. რეკი გაშვებულია, მეგობრებო, ძალიან დაძაბული თამაშია იქით. ჩვენ კი დავიწყეთ უკვე გადაღება, ჯერჯერობით მხოლოდ თეთრ წერტილად ჩანს დინამო, თუმცა ძალიან მალე განახებთ თუ რაზე გელაპარაკებთ. სტადიონს უახლოვდებით მე და შაკო. შაკო, როგორ მიდის საქსახმე? ჯერჯერობით სტაბილურობაა. დრონი არის ჩვენგან 1300 მეტრზე. აი ესე გამოიყურება ვაიდი კამერით, ესე ვთქვათ, ეხლა დინამო ხედავთ ალბათ ეკრანზე. თუმცა მოდი გადავრთოთ ზუმი და დავიწყოთ დაპირებული ლაივი სტადიონი. ჯერჯერობით მე ვფიქრობ, რომ 20x-ი ჩვენთვის სრულებით საკმარისია, მიუხედავად იმისა, რომ 200x-ი გვაქვს. შესაბამისად შეგვიძლია დავაკვირდეთ, ესე ვთქვათ, ბურთის ტრეკინგზე გაგვიჭirdება. აჰა, ბურთი ჩვენებთან არის. სხვათაშორის ამ მომენტში ლაივს ვაკვირდებოდი და კადრი საერთოდ სარიელ სტადიონის სარიელ მხარეს იყო, თუმცა ჩვენ აგერ ბურთს უყურებთ პირდაპირ ლაივში, ალბათ თქვენს ხედავთ. ეს დრონი ასევე აღჭურვილია მანძილმზომით, ანუ ეს კამერა კონკრეტულად შესაბამისად დრონიდან სტადიონამდე, უშუალოდ დინამომდე გავზომეთ და არის ზუსტად 1060 მეტრი დაახლოებით. ასევე ეს კამერა აღჭურვილია IR ფუნქციით, ანუ სითბური კამერა აქვს. შესაბამისად თუ კარგად დააკვირდებით კადრს, ეხა შორიდან როგორც ვიღებთ, შუაში მორბენალ ფეხბურთელებს შეატყობთ, რომლებიც ბევრად თბილი არიან, ვიდრე მინდორის სხვა ნაწილი. თუ დააკვირდებით, მიხვდებით, რაზე ვსაუბრებ. შეგვიძლია მივზუმოთ თამო. აი ნახეთ, ბურთი ხო არის აქ. შეგვიძლია მივზუმოთ, მეგობრებო, თქვენ შეედავთ ალბათ. ბურთი სად არის ამ მომენტში? ეს არის 80x-ი, 160x-ი და 200x-ზე დავკარგა უბრალოდ ბურთს რა. აი, აიღო ბურთი და ვინაწოდებს ნახოთ. ესეც 200x-ი, მეგობრებო. თამარი მას დაინახა ეს არის. მეგობრებო, ასევე ეს დრონი აღჭურვილია AirSense-ის ფუნქციით, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენს ცაზე ახლომახლო თუ რამე თვითმფრინავმა ჩაიფრინა, ეს იქნება ნებისმიერი სამგზავრო, სატვირთო თუ ასე შემდეგ, ნებისმიერი მფრინავი ობიექტის აღმოჩენა და ჩვენება შეუძლია რადარს. გვიჩვენებს, ესე ვთქვათ, ბორტის ნომერს. ეხა ამ მომენტში 16 კილომეტრში რაღაც თვითმფრინავი მიფრინავს და გვანიშნა სენსორმა. რაც შეეხება თამაშს, სტაბილურობაა. მოდი ერთი თვალით შეგახედებთ Arial Dynamo-ზე, რომელიც ალბათ არავის არ მოგწონს, თუმცა ამ მომენტში ესე არის. აი ესე გამოიყურება დინამო ეხლა მაყურებლებს გარეშე და იმედი მაქვს ბიჭებზე, ეს ცუდ გავლენას არ იქონიებს და იმედი მაქვს პირიქით უფრო მეტ მოტივაციას მისცემთ, რომ რაღაცნაირად მაქსიმალურად დაამტკიცონ თავიანთი ძალები და საქართველოს გადავიდეს და ერთხელ და სამუდამოდ დიდ
დიდი ქვეყნების სტრიმებში უყურონ ქართულ თამაშს. მოდი დავზუმოთ 20x. აუ რა კარგად ჩანს, ბიჭო, ხო არ ხედავ? მეგობრებო, აი ესე უნდა განახოთ რა. ვიცი რომ კაცს ხედავთ, მაგრამ ნახეთ, ანუ საჯარი მოადგილი, კარი, აბა ბიჭებო. აცდა დაახლოებით 4-5 მეტრია. ესე იგი მოწინააღმდეგის ნახევარზე, მეგობრებო, მოწა არ გადავიდეს, არ გადავიდეს. კუთხურია? აუტია. აუტია ჩვენთვის. ჩაწოდდა, მიდი რა პირველ რე ტაიმზე. უცე პირველ რე ტუ. მიდი. მინა პასი მიიღო ჯიგარმა. ვიღაც ჩრდილოეთ მაკედონიელმა. იქ მესმის გიორგი ლორიაო, ამ დროს ჩაწოდებულია 1-20 წამის ლორიას უკვე რა. ყველაფერი კარგადაა, შაკო. 10 უკლია წუთები და გაიშალე. მოკლედ, 10 უკლია წუთები მე და გიოხჩებით ამაღამ ვათენებთ მეგობრებო, ოფისში აი ამ ვიდეოს გამო დანარჩენი ჩვენი თანამშრომლები მეგობრები ყველა მიდიან. აბა ჰე თქვენიც. ელემენტი მაქვს უკვე შესასვლელი, სადაცაა ჯდება და არ მინდა დაჯდომა, არ მინდა რომ გავმაზო. აი ჩვენებს აქვს ბურთი. მიდი რა დაარტყი ხა, მიდი რა. ჯიგრულად, მიდი. ორნი დაარტყი. აიღო ბიჭო, აიღო. მე ხატყნება აკივილი. მოდი. აუ რა უკან არის ბიჭო? ფენის დრო ძალიან ცოტა დარჩა, დაახლოებით 10 წუთი კიდე და მაქსიმუმ 10 წუთი, ამიტომ უკვე დავეშვი და იმედი მაქვს რამდენიმე წუთში მოვახერხებ და მოვალ უკან, შევცვლი ელემენტებს და დავბრუნდები სტადიონზე. აბა აქ ხარ და ხჩები. ძალიან დიდი დაბერვა აქვს. მაგრამ ღირს ნამდვილად. ეხლა სასწრაფოდ სანამ ანგარიში შეცვლილა, შევცვალოთ ელემენტები და დავბრუნდეთ. ჩვეულებრივი მანქანის ზომის აკუმულატორები აქვს. წავიდა. ოპა, ერთი ერთი. მინი, ორი. აცდა. და მეშინია რომ ვიყვირო ვიღაცამ არ დარეკოს და არ გვიჩიულოს რომ რა ვიცი 10-ის მერე ვიღაც გარეთ არისო გარეთ ვარა და ცუც არის საბაგეთებს წეს. მოკლედ, დაიწყო შესონება და მალე ველოდებით მეორე ტაიმს, ამიტომ მოდი დავჯდეთ ელემენტი დავზოგოთ და დაველოდოთ მეორე ტაიმს. მეგობრებო, სანამ დავჯდებით, გამოვიხედე გვერდით, იმიტომ რომ ხალხი ვერ მოითმენდა ჩვენი გიჟი ფანები, ამიტომ აი თავარ შესასვლელთან ეხა ხედავთ ალბათ თქვენს ვიდეოს თუ რამდენი ხალხი არის. კი, ძალიან ბევრი ხალხია, ეს არ ვიცი ხა პოლიციელები არიან თუ ასე შემდეგ, თუმცა პოლიციის ეკიპაჟების ჩანს საკმაოდ დიდი რაოდენობით და საკმაოდ ბევრი ხალხი მიდის და შეიძლება ეხლა მიდიან, იმიტომ რომ ზუსტად ეხა 10 უკლია 10 წუთი და ჯერ კიდევ შეიძლება ხალხში გადაადგილება. ამიტომ ძალიან საინტერესოა რა ხდება იქით. თამარიც წავიდა იმედი მაქვს. იმედი რა, ერთი ლამაზი გული მანახეთ, ხალხი არა ხარ, ლამაზი. დახვეწილი დერტკად რაღაცა ჩაკონ რო ჩაიგდოდა რომ გლიჯა ესეთი პასი, ეგეთი მინდა რა რამე რა. ეხლა ნუ გამაკეთებინიოთ მე პირადად. ბურთი სად არის მიჩვენ? შეტევაზე ვარ, შეტევაზე ვარ. მინდი რო იმათ ნახევარში ვარ, პასი მიიღო, ჩავედით საჯარიმოსთან. საჯარიმოში მიიღო და აა ჩვენ საჯარიმოში არიან. აუ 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 ფაკ კაირა ფურა. ეხა გამოჩნდება აქ ფუირა. აჰა, წავიდნენ. აი ეხა ნახეთ გაიტანს გოლს რა. კაირა ფუი მე აი ორი წამი მოგიტრიალეს და გაგვიტანეს ბიჭო. გაჰა, გოლი იყო, ხო თქვია რა. მე და ერთი წუთით ადრე როიგებთ, ან რა ცუდია. ესე იგი უარყოფით მხარეებს ქონია წინასა რაღაცა იმის დანახვას. და ლაივში ყურებას. ჯერ წინ 40 წუთია თუ არ ვცდები, თუ მეტი არა, ამიტომ რაღაცეების შანსი არის. ესე გვიან რომ არ ყოფილიყო ფეგურტი, არ შეიძლებაოდა, სკვადი მეყოლებოდა აქ რაღაცა ერთად უგულში მატკივრებდით. აქით 10-10-საც მე არ გახვიდოთო. იგის ფეგურტი გვიანო რა ხდება ხო? მე და გიორგი კიდე კაი რომ დავრჩით, თორე ხო დავრჩებოდით ისე. მგონი ვიღაც დაემტრათ მაკედონიელებს მეგობრებო, ალბათ ხედავთ კადრში, ან ჩასმულში ან აქ. თავზე რა წამოდგა? წამოდგა და გავიდა. წავიდა. მოდი აბა დავზუმოთ, ნახოთ ჩვენი დრონის ზუმის ხილები. ძალიან დიდი ქარია მეგობრებო და ალბათ გამოსახულებას ატყობთ ცოტა კანკალს, ეს არის რეალურად მაღალი ქარის ბრალი. მაქსიმალური ზუმის გატესტვა კიდევ ერთხელ შეგვიძლია, სანამ ბურთი გაჩერებულია და აი ეს არის მაქსიმალური ზუმი, რაც ამ დრონის კამერას შეუძლია ღამის პირობებში. დღისით ალბათ უკეთესი იქნება ეს ყველაფერი. დრონი მაქვს ბოლომდე დატანილი, 30 წუთი შემიძლია ვიფრინო ბიჭებო, ამიტომ გააგრძელეთ თამაში, იყოს პენლები, იყოს ყველაფერი, ოღონდ გავიდეთ, ოღონდ გავიდეთ. ამ დრონს თუ გინდა შუა სტადიონზე დაგისვამთ. დავიღალეთ მე და დრონი რა. ერთი ბურთი რა, ერთი გოლი, პენლები, აუ პენლები რა, კაი გადასაღები იქნება აქედან. მიდი რა და აი აი მიდით რა, ძმურად რა,
რამდენიმე წუთი დარჩა. მიდით რა, გადით რა, გადით წინ, გლიჯ, ნებისმიერ ფასადზე დაარტყით რა. აუ, ძალიან გაისაყურებელია ესე ხალხო, ანუ ნებისმიერ სივრცეს უყურებ. მოგინდა მაგალითად მოწინააღმდეგის კარისკენ დაზუმვა, ესე გაწევ გამოსახულებას, მაგალითად მოწინააღმდეგის კარისკენ და თუ დაზუმვა გინდა, მე რა პრობლემაა, მე ზუმავ და კარგად არის, დედაში ჩიტმა გაიფრინე, ხა დავინახე შემაღაი არა. ბურთს გინდა გაეკიდო, გადაწევ, გადმოწევი პოვი, აგერ ბურთი ჩვენებს აქვთ ბურთი, მაგრამ მაკედონიელებმა ჩაიგდეს. აპა, გადაიგდო, გადაიგდო. არა და იმათ ნახევარში გადავედით ისევ. მიდი, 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 ჩვენ გვაქვს ბურთი. წავიდა, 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 კუთხე, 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 აუტი არ გჭირდება მანდ. ჩააწოდა. აუტი. გეგარი, ჩავაწოდეთ. მიდი, შევიტე, მოატყუა, მოატყუა ერთი, ჩააწოდა და სათკაფრინდა ბურთი, ბიჭო. აჰა, გაგძელდა, გაგძელდა. თავიდან ჩაწოდ, თავიდან ჩააწოდეს ეს ჯარიმა, თუ რა ხდება, ვერ ხდები, მაგრამ კარისკენ. დაიცა კაცო, ბურთი რა შევიდა მეკარე. არ იცვლება? ბოლო წამებია სამწუხაროდ მეგობრებო. ცო, დავაგით, მორჩა. ეხა ამ მომენტში ესე გამოიყურება დინამო სტადიონი. ზედ დინამო სტადიონზე შუაში წვანან ჩრდილოეთ მაკედონიელები ხედან და აღნიშნავენ გამარჯვებას. ჩვენები გავიდნენ უკვე ფეხბურთის მოედნიდან სამწუხაროდ. გაგიკვირდებათ და ხალხი მაინც არის თავარ შესასვლელთან. აი აქ შეიმჩნევა კადრებში, თუ ხედავთ ახლა თქვენ, შეიმჩნევა ღამეა, მაგრამ მიუხედავად ამისა, დინამო შესასვლელში საკმაოდ ბევრი ადამიანი გადაადგილდება. დინამოზე ისევ წვანან ეს მაკედონიელები რა. კარგად იყავით. ესეც ასე, ძალიან დიდი მადლობა გითხრათ DJI-ს მატრიც 300-ს, რომლის დანიშნულებაც საერთოდაც არ არის ფეხბურთის მატჩების გადაღება და ესეთი გასართობი რაღაცეები, არამედ პირიქით მისი დანიშნულება არის ინდუსტრიული სამუშაოები, ადამიანის აღმოჩენა, რა ვიცი, ავტომანქანის აღმოჩენა, მონიტორინგი, სამძებრო სამშველო სამუშაოები, ესკორტი და ძალიან ბევრი სხვა აზომითი სამუშაოები, თერმული და ღამის ხედვის და ნებისმიერი რაც კი შეიძლება ესე თქვა საფრენაპარატს გააჩნდეს და დაჭირდებოდეს, გააჩნია ამ device-ს და არის ყველაზე ახალი და ყველაზე მაგარი დრონი დღესდღეობით. მოკლედ, როგორც ყველა ვნახეთ, სამწუხაროდ დავმარცხეთ ამის აღიარებაც მნიშვნელოვანია. მე მაინც აუცილებლად გადავიღებ იმ ვიდეოს და ნუ მინიმუმ, რა ვიცი, ჩვენ მაინც შევიდეთ მე და თქვენ, ჩემი გამომწერები სტადიონზე და ამით მაინც გავერთოთ, იმიტომ რომ ცოტა გულდაწყვეტილები ვართ. თუმცა ყველაფერი წინ არის მაინც და იმედი მაქვს, რომ ბევრი მუშაობით მივაღწევთ ამ მიზანს რამდენიმე წლის შემდეგ. ცოტა გვიან, მაგრამ მაინც ძალიან მინდა მჯეროდეს, რომ ყველაფერი წინ წაიწევს ამ მიმართულებით და ნუ იდეაში საკლუბო კულტურიდან დაწყებული უნდა ვიმუშაოთ ამაზე, უნდა ვიმუშაოთ ძალიან დაბალი ასაკიდან და შემდეგ უკვე რაღაცა იქაც მივალთ. აი უნდა გთხოვოთ, რომ აუცილებლად გამოიწეროთ არხი, დააჭიროთ subscribe ღილაკს, იმიტომ რომ გავაგრძელებს გავსი კონტენტის გადაღება და მე ჩემს ჩაფიქრებულს დინამო სტადიონზე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ აუცილებლად გადავიღებ, იმიტომ რომ მაქვს ძალიან კარგი იდეა და დარწმუნებული ვარ, როცა იმ ვიდეოს ნახავთ, აუცილებლად დააჭერთ და აუცილებლად უყურებთ. მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. მომავალ ვიდეო. ბამ ბამ.